ბატონო იაგობ, და საგაზაფხულო სესია პარლამენტში ისე იხურება, რომ კანონმდებლებს მოგიწევთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრებისა და თავმჯდომარის შერჩევის წესი ცვლილებებზე, პრეზიდენტის ვეტოზე და მის მოტივირებულ შენიშვნებზე მსჯელობა. თუმცა თქვენ აცხადებთ, რომ არ შეიძლება და არ გინდათ გამოარჩიოთ ეს ერთი კანონი და მიიჩნევთ, რომ საკანონმდებლო ორგანო ბევრად უფრო მეტ მავნებელ კანონს იღებს. მაინტერესებს თქვენი შეფასება, რა ხდება პარლამენტში საკანონმდებლო შემოქმედების მიმართულებით და როგორ რეაგირებას ითხოვთ პრეზიდენტისგან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პარლამენტი მაგა წინაკვირას მიიღო 120 კანონი დაახლოებით და ამდენივე არის ახლა რიგში. აი ახლა ამ წუთას პარლამენტის დარბაზი თან ცარიელია და თან კანონებს იღებენ. ასეთ სიტუაციაში ვცხოვრობთ. ის კანონი, რასაც თქვენ მკითხეთ, საარჩევნო კანონი, კი, ცუდია, რეპუტაციას უზიანებს არსებულ თავმჯდომარეს მათ შორის და ლეგიტიმაციასაც აცლის, იმიტომ რომ ბატონ გიორგი მხოლოდ ქართული ოცნების არჩეული არ არის, ჩვენს დაუჭირეთ მას მხარი და ახლა შემოდის კანონი, რომლითაც ვთქვათ, საუბრობენ, რომ ის წესი, რითაც ის აქამდე იყო დანიშნული, არ არის კარგი და უნდა იყოს ის კონსენსუსური წესი დარღვეული, რომელსაც ადრე შევთანხმდით, რომ კონსენსუსით შევარჩევდით თავმჯდომარეს. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს ის საკითხია, რომელიც ყველაზე ნაკლებად აწუხებს საქართველოს მოსახლეობას და ნაკლებადაც ეხება. იმიტომ რომ ჩვენ წინა არჩევნების ამ თავმჯდომარით ჩავატარეთ, მომავალ არჩევნებსაც ამ თავმჯდომარით ჩავატარებდით, მიუხედავად იმისა, ამ ცვლილებას ქოცები მიიღებდნენ თუ არ მიიღებდნენ. და ამ პარალელურ რეჟიმში შემოდის ბევრი კანონი, რომელიც ყოველდღურად აუარესებს ადამიანების მდგომარეობას ამ ქვეყანაში. მე შემიძლია პირადი კონსულტანტიც ვიყო საქართველოს პრეზიდენტის, თუ ის გადაწყვიტავს, რომ ცუდ კანონებს ვეტო დაადოს და აუხსნა, რატო არის თითოეული კანონი ცუდი და ჩვენ თუ ვეტოებით ვიბრძვით და ეს ბრძოლა აქ პრეზიდენტის ინსტიტუტს გამოცხადებული უმრავლესობისთვის, პარლამენტის მიერ მიღებული კანონების 90% ვეტო უნდა ედებოდეს, იმ ლოგიკით, რა ლოგიკითაც ამ კანონს დაედო. შესაბამისად, ჩვენ მოუწოდებთ პრეზიდენტს რეალური ბრძოლის დაწყებისთვის, თუ ბრძოლა არის მათ შორის. თუ ბრძოლა არ არის, მაშინ სიმართლის თმის ქვით რა პროცესია ეს, როდესაც ასე რაღაცა თითო კანონების გამორჩევით ებრძვიან ერთმანეთს. აქედან გამომდინარე, ჩვენ საბოლოო ჯამში გვინდა სიცხადე, ანუ გვინდა, რომ პრეზიდენტი თუ ბრძოლას აპირებს, თქვათ, რაც რეალური ბრძოლის ინსტრუმენტია, შეწყალების ინსტრუმენტი, ეს გამოიყენოს პრეზიდენტმა და ძალიან ბევრი უკანონო პატიმარი, რომელიც ციხეში ზის და იქ არ უნდა იჯდეს და ეს დადასტურებულია იმითი, რომ დასანქცირებული ყავს ის მოსამართლეები, რომლებმაც ეს პატიმრები ციხეში გაუშვეს, მათ გამოშვებაზე დაიწყოს სერიოზული მუშაობა და მე მგონია, რომ საპრეზიდენტო ვადის მიწურულს ამაზე კეთილშობილ საქმეს ვერც ადამიანის წინაშე და ვერც ღმერთის წინაშე პრეზიდენტი ვერ ჩაიდენს. შესაბამისად, ჩვენ გვინდა, რომ თუ ეს ბრძოლა არის რეალური, ეს გადაიზარდოს იმაში, რომ ქართულ ოცნება, სადაც მართლა შეწუხდება, სადაც მართლა აზრი აქვს პრეზიდენტის მოქმედებას, იქ იქნას გამოყენებული და თუ ამ ინსტრუმენტს იყენებს, აქაც უფრო სერიოზულად იქნას გამოყენებული, თორე ამ კანონზე რომ ვეტო ადასადები და კიდე სხვა კანონებზე ეს ჩვენ ეჭქვეშ არაზრს არ დაგვიყენები. ბატონო იაგო, პრეზიდენტმა შეიწყალა ნიკა გვარამია, რაც პოლიტიკური ნებათა ღელვის მიზეზი გახდა. მაინტერესებთ, როგორ აფასებთ მის ამ გადაწყვეტილებას და ვის მიიჩნევთ კიდევ, რომ პრეზიდენტმა აუცილებლად უნდა შეიწყალოს, რომელ პატიმრებს გულისხმობს? ჩემი აზრით, ნიკა გვარამია ერთი დღეც არ უნდა მჯდარიყო ციხეში, იმბრალდებით, რაბრალდებითაც ის ჩასვეს და მე გულისხმობ ამ შემთხვევაში პატიმრებს, რომლებიც ციხეში ზიან, ისე რომ მათ მიმართ არ არსებობს არც ერთი სხვა ადამიანის პრეტენზია. ისინი არ ზიან ძალადობის გამო და ისინი ზიან იმის გამო, რომ ჩვენ კანონები რეფორმა ვერ მოგდა, სისხლის სამართლის რეფორმა, სასამართლოს რეფორმა ვერაფერი ვერ გავაკეთეთ და როგორც კომუნისტები დაძდევდნენ ადამიანებს, რომელთა საქციელი არ მოწონდათ, მიუხედავად იმისა, ის აზიანებდა თუ არა ვინმეს, ასე დავძდევთ და გვიზის ციხეში ადამიანები. ეს არის ეკონომიკური დანაშაულის გამო გასამართლებული ადამიანები, ეს არის ნარკოტიკების მოხმარების გამო და შენახვის გამო დაშჯილი ადამიანები, რომლებიც ციხეში ზიან, ზოგადად ნარკოდანაშაულის გამო ადამიანების პატიმრობის, როგორც სასჯელის გადახედვას უნდა შეუწყოს ჩემი აზრით პრეზიდენტმა ხელი. და ასევე არსებობს არაძალადობრივი დანაშაულები სხვა და სხვა, რომელიც ჩვენ რო კრიტიკულად გავიაროთ, მიხვდებით, რომ რამდენად არ გუჭირდება ასეთი ადამიანები ციხეში, რომლებიც სხვა ადამიანებისთვის
fizicul săptămâna s-ar trebui să gândim da arăriat modela de pe amas gulismo irwell rikshi. Răcește va președintele romel să se întorsi gulismo va xolme. Ei arăriat ce mi ir ce va da ce mi gădat cu atile ba salome zurabișule smi martim. Tora me vitsiro is specificuri partener ba pati Maria. Da, maciorist, istă ciheși zis, imis gamoro, cartul lui Ocnevis, politicul i-a dat cuvetile bațare, imis ciheși doma. Me, coniară, uprom nișolovan, tu ești arceva, nici neboda, prezidența Kašvili zgata lui Supleba, tu impatim revis gata lui Supleba, romlebic, ciheși, arunda aici din el, am și-mi trăva și unda am tavari ce mi-a zis, tari, si schalchi noi ciheși arunda aici. Deci, ce ceva, Mihail Saakashvili s-a chit, politicul i-a chit, politicul i-a dat sacul i-a chit, me Gerard, Mihail Saakashvili, ciheși, canonirat, arzi, simitoro, isarari, ca sa martlebuli, im sa sa martlos mie, rumelmat, președintele Saakashvili, realuri danașa ulebi unda camuizios, isari ca sa martlebuli, im sa sa martlos mie, rumelit Saakashvili ma. Sacutare politicului oponente vizdasa cerat, dasa și nevlatita, tavis de la o flebi și s-ar ciune la șecna, amitom mi s-veri knebak, anonieri patimari, tunda ca motiv izgamo, magram mem Gerard, Mihail Saakashvili, arari, udana șaulu, cartuele halki scinașe, tam misiga samartleba, tuiton manunda moit hoz, napit sa juta sa samartos mir, drevandel realubaș. Asta vom alu tunda gada idus, sakmer, odesat. Să s-a martlom zadik neva Mihail Saakashvili s-a s-a martlebat. Patunoi, eu am arțat jule bis reforma arises. Prioritetul Isakit Hromosa, ce în Europele partne, eu rebia sa heleben tormeta recomandația și. Vrode să-ți cartul i-o să-mi recomandație, vișes flebaze sau grups parlament și canone bis mirebi statistica, mascoltu și argumentat mohausta, am obnen iho esetigan schadeba, rom ivnisis bolos, tu ești recomandație, bis umete sinațeli garda polarizației sa, ikneboda și es flebuli. Mă uismineți în asta rizepiri angari și s-a dat sam recomandat. Status. Tot magram, la ce heba 6 ruleba, am 6 ruleba, arabii s-ar ucide, serios uat. Ih, obțite, este suda iserom, araperi, damu creboda, heit, pironul, martelul, basta. Escola peri, tormenti, e recomandația, sa vogeam și mitoga getaro, că ca naši heit, pironul, martelul, bis problema e. Am tot urot, uilic neva merut, care este recomandație, 6 ruleba, magram, ASV. Coniaro, holo dam recomandatie vișes rulebit, arunda gadat gres, cuen prodasaluri sa hamcipo vartu, arvar prodasaluri sa hamcipo. Negoni es huac recomandatie s huac, termenul meu tunda șepastes, mașiro de sat, tuiton es tormeti recomandatie, negoni harih ostruh opili, imiznis visahceva, tramizanic, cuen partnerima da isahes. Patonul Iago, ertirti umtauresi, rodesat recomandații de politicul procesului de medii saubari, aris roma, polarizația, aris mtauri problema, sahal de mtauri problema, romelic, hels ușlis politicului procesului de sa canutare basa. Nica guaramia, șetrali, bișem de gat sa polarizații sa harishi, gergerobit arșem cirebula, tu hedaut, tu arsebops, rai mesahis, gasahevida, tu gaut, imedirom, polarizații sa harishi, șesat zguașem cirebis. Depolarizația, tavidan veți ha de icoro, ala zemni șolani probleme mai cum, mero, ce ta salulii partneri vi s-a adgilat, copilii gaudi, su, ur, punct, smo, vi picrebdi, și s-a sulevlat, s-a samartlos de depolarizația, simitoro, polarize bulgarimo și sinam dule și arcerti puncte și sulevlat, s-a argacnia de dișinar, simitoro, tavari tema este icoro, ce un copilii gaudi, ta saluri s-a zogat doiba, ajung s-a dat certi ronului martuili arar sebobs, ta s-a zogat doiba arari da copilii, trul banac evat, ronului certi pane zebzuian, aramed, arit s-a zogat doiba, romansat, laparaki și uzile, etman necida, s-a obrit probleme, bisgadat cu eta. Achidan gamon din are, coniaro, depolarizații și sulebis, survilitski, arabi s-ar gamut, cum s-a zoharot, ce mi-a avut, am și întrebat și gamon, acli se biromlebit, hagadevdit, udabnosașina, depolarizații sau ce vorba zi magram, aram în argusmenda, da, trebuie să s-au bari, da, etman tizgadabraleba, vinari polarizații scaro. Mergoni, meuri harishoane, am întors, elastui schadia, vinci, unen, polarizații, scharebi. Ca să gebiar, helic, suplebis, pasmos, geluva, metie, da, zogada, ta, ca naši, polarizebuli, care mă, holotis, helic, suplebis, problema e, ho, magram, opoziția, șeid, leba, helic, suplebis, na, șeid, ah, pevit, da, mi-am întors, conda, eci, roi, sinir, tati, unen, șeid, rulebi, specialul, da, struliat, u argumentot.
არაგდებდნენ პოლარიზაციის ხარისხს და ყოველთვის აძლევდნენ საფუძველს ხელისუფლებას, ეთქვა რომ აი ნახეთ ოპოზიცია როგორ იქცევა, რა პოლარიზაცია, რა დეპოლარიზაცია, ესენი პირიქით არიან, ან ესენი არ მონაწილეობენ სამუშაო შეხვედრებში და ეს ყველაფერი მართალი იყო. და მართალი ეს იმდენად სისულელე იყო, რომ ეს მართა ამაში ხელისუფლება მართალი გამოსულიყო, რომ მე ყოველთვის მქონდა ეჭვი, რომ ეს ხელისუფლებასთან შეთანხმებით ხდებოდა. ბატონო იაგო, რეკომენდაციების შესრულების ზეპირი ანგარიშის დროს კიდევ ერთხელ გაჟღერდა, რომ ჩვენ ევროპელი პარტნიორები მზად არიან დაგვეხმარონ რეკომენდაციებს ის შესრულებაში. რამდენად შესაძლო არის, რომ პოლარიზაციის შესამცირებლად მიუბართოთ ჩვენს ევროპელ პარტნიორებს ან ბაჩემო გთავაზონ რაიმე გზა? ალბათ არსებობს ესეთი გზა, როცა ევროპელი პარტნიორები გვეხმარებიან პოლარიზაციის შესამცირებლად, მაგრამ ბატონი შარლ მიშელი რამდენჯერმე იყო საქართველოში სტუმრად და მოგეხსენებათ, რომ ამხელა ავტორიტეტმაც კი პრეზიდენტი კაცის დიდად ვერაფერი შეგძინა, გარდა იმისა, რომ ერთჯერადად განმუხტა პოლიტიკური კრიზისი, რომელიც პარლამენტ შესვლა შესვლას ეხებოდა. მაგრამ შემდეგ პოლარიზებულ გარემოს ჩვენ ბევრი ადამიანი გვიწუნებდა, მათ შორის ბატონ შარლ მიშელიც და სხვა ჩვენი პარტნიორებიც, და ამან არ უშველა. მაშინ მე მგონი, რომ რაღაცა გასაგები მათი მოქმედების გეგმა უნდა იყოს, რაღაცნაირი გზამკვლევი უნდა არსებობდეს, რის შედეგად ყველასთვის ეცოდინება, რომ რაღაცის არ შესრულებას რა შედეგი მოყვება. რთულად წარმოვიდგენია, მაგრამ ნებისმიერი ასეთი დახმარება მადლობას იმსახურებს, სასაკვირველია თუ განხორციელდა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, ბატონო იაგო. მადლობა მოწვევისთვის.